კონტრის თბილისის იუსტიციის ახმა დღესდილიდან მოქალაქეების მომსახურება დაიწყო ყველა სერვისი ერთ სივრცეში. რეგიონების შემდეგ ამ სახის მომსახურებას დედაქალაქის მაცხოვრებლებიც მიიღებენ. სანაპიროზე მდებარე იუსტიციის სახლში მასშტაბებით ყველაზე დიდი ზონაა, ეს არის 32000 კვადრატული მეტრი. თანამედროვე შენობა იტალიელმა არქიტექტორმა მასიმილიანო ფუკასმა დააპროექტა. ახალი იუსტიციის სახლის შენობაში 300-მდე მომსახურების მიღება შეგეძლებათ, მათ შორის არქივში დაცული დოკუმენტების გამოთხოვა და სასამართლოს გადაწყვეტილებების აღსრულება, მაგალითად ალიმენტის მოთხოვნა. Დილიდან თბილისის იუსტიციის სახლში და რამდენად ინტერესს იწვევს ეს ყველაფერი თბილისის მოსახლეობაში ამ თემაზე საუბარს უკვე ქრონიკის ღია ეთერში ლელა ციგლაური გააგრძელებს. დიახ, ჩვენ ამ დროისთვის სწორედ ვიმყოფებით თბილისის იუსტიციის სახლში, ახლა ყველაფერი ერთ სივრცეში უკვე თბილისელებისთვისაც იქნება. ამ დროისთვის, როგორც თბილისის იუსტიციის სახლის მთავარმა მენეჯერმა ინფორმაცია მოგვაწოდა, მომსახურებით ისარგებლა 1300-ზე მეტმა მოქალაქე. მე ვხედავ, რომ აქ თბილისელების გარდა არიან უცხო ქვეყნების მოქალაქეებიც. უნდა ითქვას, რომ 300-ზე მეტ მომსახურებას სერვისს მიიღებენ მოქალაქეები, რომლებიც აქ მოვლენ. 400 ოპერატორი მოემსახურებათ ადამიანებს, რადგან სწრაფად და კომფორტულად მიიღონ ის მომსახურება, რაც აი ამ თბილისის იუსტიციის სახლის ფარგლებში ხორციელდება. ასევე უნდა ითქვას, რომ არქიტექტორი, რომელმაც ეს ამ შენობის დიზაინი შექმნა, არის იტალიელი, ეს არის მასიმილიანო ფუქსასი, თუმცა ეს მთავარი არ არის. მთავარი ის არის, რომ უკვე საქართველოს მასშტაბით 10 იუსტიციის სახლია. ეს არის მე-11 იუსტიციის სახლი, რომელიც უკვე თბილისში აშენდა. თუმცა უნდა ითქვას, რომ მოქალაქეების უწყვეტი მომსახურების უზრუნველსაყოფად, გარდა იმისა, რომ მთელი დღის განმავლობაში იმუშავებს თბილისის იუსტიციის სახლი, რომლის გახსნაც სულ რამდენიმე დღის წინ მოხდა, არამედ იმუშავებენ ასევე სამოქალაქო და საჯარო რეესტრის ოფისებიც, რომლებიც ასევე მდებარეობს თბილისში. უნდა ითქვას, რომ საქართველოს იუსტიციის სახლის პროექტი, როგორც ასეთი, არის ყველაზე წარმატებული, ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული პროექტი საქართველოს ისტორიაში და მას აქვს მსოფლიოში ძალიან სერიოზული ჯილდოებიც მიღებული. გაეროს გამარჯვებული გახდა ის რამდენიმე ხნის წინ, როგორც ერთ-ერთი ნოვატორული, ინოვაციური და კომფორტული პროექტი მოქალაქეების მომსახურებისთვის. ასევე ინგლისის ლორდთა პალატაში გახდა განსჯის საგანი და ერთ-ერთი წარმატებული ქვეყანა მსოფლიოში აპირებს, რომ გადაიღოს იუსტიციის სახლის პროექტი, რომელიც სწორედ ქართველებმა შექმნეს. და რამდენიმე ხნის წინ ყველასთვის ცნობილია, რომ ამერიკის სახელმწიფო მდივანი ჰილარი კლინტონი იყო ჩამოსული საქართველოში და საქართველოს იუსტიციის სახლს მთელ ამ პროექტს უწოდა რევოლუციური. მოდით ნახოთ კომენტარები, რა ხდება დღეს თბილისის იუსტიციის სახლში. სასაცილო უკვე მივიდა პირველი მომხმარებელი და შევთავაზეთ სხვადასხვა მომსახურება. ზოგადად იუსტიციის სახლის საკუთარი კონცეფციის მიხედვით სთავაზობს 300-ზე მეტ მომსახურებას, მათ შორის ეს არის ID ბარათი, პასპორტი, ქონების რეგისტრაცია, ბიზნესის რეგისტრაცია, საარქივო დოკუმენტაცია და ასე შემდეგ. ასე რომ მომხმარებელს, რომელიც შემოვა თბილისის იუსტიციის სახლში კეთილგანწყობილ თანამშრომლებთან ერთად, დახვდება სწრაფი, კომფორტული და ძალიან ხარისხიანი მომსახურება. დავი არის ტრენინგები, განსაუბრება, ტესტირება, ტრენინგი ქონდა ეფექტურ კომუნიკაციაში, ასევე ქონდა პროდუქტებში და ძალიან ბევრი ეტაპი იყო გასამართი და თავიანთ წარმატებით მოხდით და ეს სიამოვნებით მომსახურებს მოქალაქეებს. თბილისის იუსტიციის სახლს აქვს ორი ახალი სერვისი. ეს არის Just Drive და Just Cafe. Just Drive-ის შემთხვევაში ნებისმიერ ადამიანს ნებისმიერი დოკუმენტის გატანა თბილისის იუსტიციის სახლიდან შეუძლია ავტომობილიდან გადმოუსმელად. Just Cafe-ს რაც შეეხება, ერთი ფინჯანი ყავის პარალელურად მათ შეუძლიათ ნებისმიერი განაცხადი შეაფსონ და ჩააბარონ თბილისის იუსტიციის სახლში. მე როგორც გითხარით, მოქალაქეთა უწყვეტი მომსახურების უზრუნველსაყოფად მთელი დღის განმავლობაში თბილისის იუსტიციის სახლი მიიღებს 15000-ზე მეტ მოქალაქეს. პარალელურ რეჟიმში კი აუცილებლად იმუშავებენ ასევე თბილისში მდებარე საჯარო და სამოქალაქო რეესტრის ოფისებიც. დიდი მადლობა, ეს იყო ლელა ციკლაური, რომელიც თბილისის იუსტიციის სახლის სერვისების შესახებ ჩვენს ღია ეთერში საუბრობდა. ლიბიის